ყველას, ვინც მაღიარებს მე კაცთა წინაშე, მეც ვაღიარებ მას, ჩემი ზეცათა მამის წინაშე. ხოლო ვინც უარ მყოფს მე კაცთა წინაშე, მეც უარ ყოფ მას, ჩემი ზეცათა მამის წინაშე. ამ კვირას წმინდა ეკლესია ყოველთა წმინდათა ხსენების მსახურებას აღასრულებს. ის იხსენიებს და განადიდებს ყველა კეთილმსახურ, ღვთისმოყვარე და ღვთივგანათლებულ მამას, ვინც სიტყვითა და საქმით, შრომითა და მოღვაწეობით შეეწეოდა ეკლესიას. განამტკიცებდა ქრისტიანობას და ამკვიდრებდა ცათა სასუფეველს დედამიწაზე. ამ ყოველივესთვის წმინდა ეკლესიამ ისინი წმინდანებად შერაცხა. დღეს საკითხული სახარებიდან მოკლედ მოვისმინეთ თუ როგორი რწმენით ცხოვრობდნენ ისინი და როგორი იყო მათი ღვაწლი. სწორედ ეს არის მცნება, რომელსაც ყველა წმინდანი აღასრულებს მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში. ყველა ადამიანის წინაშე ქადაგებდნენ ქრისტიანობას, ქვეყნიდან ქვეყანაში გადიოდნენ, ახარებდნენ ყველა ტომსა და ხალხს მაცხოვრის მოსვლას. ურწმუნოები რწმენაში მოჰყავდათ, აშენებდნენ ტაძრებს და ასე მთელ მსოფლიოში განამტკიცებდნენ ქრისტიანობას. ზოგი მათგანი შეიძლება სიტყვით ნაკლებად ქადაგებდა სახარებას, მაგრამ მათი წმინდა და ღვთივსათნო ცხოვრება უსიტყვოდ, მაგრამ კაფიოდ ქადაგებდა ქრისტეს დიდებას. მათი ცხოვრებით გვიჩვენეს, რა ძალა აქვს ქრისტეს რწმენას, როგორ ცვლის და განანათლებს ადამიანის ბუნებას ღვთის სიტყვით მორჩილება. შენ შეგიძლია ჭეშმარიტება აღიარო ადამიანთა წინაშე ამ წმინდანთა მსგავსად, როგორც სიტყვით, ისე საქმით. როდესაც შენ სიწმიდით ცხოვრობ და ადამიანები ხედავენ, რომ ღვთის მოშიში, ღვთის მსასოებელი ხარ, იცოდე, რომ შენი ყოველდღიურობით აღიარებ და ადიდებ ქრისტეს ადამიანთა წინაშე. მეორედ მოსვლის ჯამს ისიც გაღიარებს თავისი ზეციური მამის წინაშე. ამის საწინააღმდეგოდ, თუ შენი არასწორი ცხოვრები დააბრკოლებ ვინმეს, თუ შენი მოყვასი ცხადად ხედავს, რომ ქრისტეს მცნებების აღსრულებაში სუსტი ხარ, იცოდე, რომ უარ გიყვია ქრისტე კაცთა წინაშე. შეიძლება სიტყვით არ გითქვამს, მაგრამ შენი მოქმედება და საქმეები ცხადად აჩვენებს, რომ უარყოფ უფალს. ვინც ქრისტეს უარყოფს, ის უარყოფს ჭეშმარიტებას, სიწმიდეს, სათნოებას. ის უარყოფს ყველა მაღალღირებულებასა და ფასეულობას, რითაც ადამიანი ინარჩუნებს ადამიანობას და არ იღებს პირუტყვის სახეს. მაგრამ სამწუხაროდ არა მარტო უარყოფენ, არამედ რცხვენიათ კიდეც ქრისტეს სარწმუნოებისა. თავად უფალი ამბობს ლუკას სახარებაში: რადგან ვისაც ერცხვინება ჩემი და ჩემი სიტყვებისა, იმას ზეკაცისაც შეარცხვეს, როცა მოვა თავისი და მამისა და წმინდა ანგელოსთა დიდებით. ღმერთო სახიერო, ნუ თუ შენი უნდა რცხვენოდეს ადამიანს, თუ შენი სიტყვა და სწავლა სირცხვილად მიაჩნია ვინმეს, მაშ რაღა უნდა იყოს მისთვის მოსაწონი? თუ კაცს ნათლის რცხვენია, მაშინ ბნელი ყოფილა მისი სიქადული. საკვირველია ასეთი მოქმედება საყვარელნო ძმანო. საუბედუროდ, ჩვენს დროშიც ხედავ ზოგიერთ საცოდავ ადამიანს, ვისაც არეშინია უარყოფა ქრისტესი კაცთა წინაშე. თავი მოაქვს სახარების შეურაცხყოფით, საზოგადოებაში ცხადად წარმოაჩენს საკუთარ თავს რწმენის უარმყოფლად და ამით ცდილობს განსწავლული ადამიანის სახელი დაიმკვიდროს. ღმერთმა გვაშოროს მკრეხელური აზრი საკუთარი შთამომავლობისა და გვარის შემარცხვენელი საბრალო ადამიანებისა. სიტყვით უარყოფაზე უფრო მძიმე ცოდვაა საქმით უარყოფა. როდესაც გულგრილი ხარ რწმენისა და ეკლესიის მიმართ, როცა ამას უფლის ყოველგვარი სიამოვნება გაშორებს მაცხოვრისაგან, ბოროტ გულისთქმებს აყოლილი სიტყვით ხარ ქრისტიანი, საქმით კი მისი მოწინააღმდეგე, ცოდვისაგან თავის არიდება გიმძებს, ყოველდღე და ყოველწამს ანრისხებ უფალს. უფალი კი მოგიწოდებს: ვისაც უყვარს მამა ან დედა ჩემზე მეტად, არ არის ჩემი ღირსი, და ვისაც უყვარს ძე ან ასული ჩემზე მეტად, არ არის ჩემი ღირსი. და ვინც არ აიღებს თავის ჯვარს და შემომიდგება მე, არ არის ჩემი ღირსი. მაცხოვარი ერთი ადამიანის მხრიდან მეორის მიმართ ყველაზე უფრო ძლიერ სიყვარულზე მაღლა ღვთის სიყვარულს აყენებს. დედა, მამა, და ძმა, ჩვენთვის ყველაზე
უფრო ახლობელნი არიან. ამიტომ მათ მიმართ განსაკუთრებულ სიყვარულს განვიცდით. ყველა ეს სიყვარული ღვთის სიყვარულთან მიმყვანი უნდა იყოს, რადგან იგია წყარო ყველა სიყვარულისა. ყველა ადამიანი ღვთის შვილია და ყველას მიმართ განსაკუთრებული მზრუნველობა და სიახლოვე აქვს. თავად უფალი ამბობს, რომ ვინც დაიცავს მის მცნებებს, ის არის დედა და ძმა მისი. გაიხსენეთ, რომ თქვენ ყავთ უმჯობესი და უაღმატებულესი ნათესაობა. ღმერთია თქვენი მამა, ეკლესია თქვენი დედა. ყველა ღვთისნების აღსრულებელი წმინდანი კი თქვენი ძმები არიან. რამხელა სიყვარული გმართებს, როგორი აღმატებული დამოკიდებულებისკენ მოგვიწოდა უფალმა. სწორედ ღვთის სიყვარულია ჯვრის ტვირთვა, რომელიც ყველა ამ წმინდანმა იტვირთა თავის ცხოვრების მანძილზე. მთელი მათი ამქვეყნიური ცხოვრება იყო დაუსრულებელი შრომა, მოღვაწეობა და ზიდვა ქრისტეს ჯვრისა. ხშირად შიშველნი და მშიერნი დადიოდნენ სოფლიდან სოფლად ყოველი ადამიანისთვის ქრისტიანობის სახარებლად. დევნილნი, შეურაცხყოფილნი, ნაგვემნი, განკიცხულნი მაინც არცხრებოდნენ ქადაგებისგან. ვის შეუძლია გადმოსცეს მათი მოთმინება? აი ეს არის ქრისტეს სიყვარული. ამისკენ მოგვიწოდებს უფალი ყველა ჩვენგანს. შენც აიღე საყვარელო ძმაო ჯვარი ქრისტესი და შეუდექი მაცხოვრის კვალს. შენც მოითმინე წუხილი და განსაცდელი, როგორც ჩვენი გულიდან ასევე სოფლისა და სულიერი მტრისაგან მომავალი. უნდა გავითავისოთ, რომ ცათა სასუფეველში შესვლა შესაძლებელია არა ქვეყნიური სიხარულისა და შვებასიამეთა ფართო გზით, არამედ უფლის ჯვრის ტარების ვიწრო ბილიკით. ამისთვის უფალი დიდ ჯილდოსა და საჩუქარს გპირდება, როგორც თავად ვეუბნება პეტრე მოციქულს დღეს საკითხულ სახარებაში. ხოლო იესო მოთხრამად, ამინ გეუბნებით თქვენ, რომ რომლებიც გამომყევით მე მომავალი შობისას, როცა დაჯდება ძე კაცისა თავისი დიდების ტახტზე, დასხდებით თქვენც 12 ტახტზე და განშჯით ისრაელის 12 ტომს. და ყველა, ვინც დატოვა სახლი, ან ძმები, ან დები, ან მამა, ან დედა, ან ცოლი, ან შვილები, ან მამულები ჩემი სახელისათვის, ას წილად მიიღებს და საუკუნო ცხოვრებას დაემკვიდრებს. ხედავთ, რას გვაძლევს უხვი უფალი თავის ერთგულ მოწაფეებს. ჩვენს გვიჩნდება სასოება საყვარელო ძმაო, თუ კი ჩვენც მიუბაძავთ მათ მოთმინებასა და შრომაში. მაგრამ საუბედუროდ, ჩვენ სულმოკლენი ვართ და მოუთმენელნი. როგორც კი შეუდგებით ღვთისნიერ ცხოვრებას, მაშინვე აქ ამსოფლოდ ველით ღვთისგან ჯილდოსა და მოგებას. თუ რაიმე განსაცდელი და მწუხარება შეგვემთხვევა, დრუტვინავთ ამის გამო და ვამბობთ, სად არის ღვთის სამართალი. რას ფიქრობ შენ, სულმოკლე და მცირედმორწმუნეო? ნუ თუ შენ უკეთესი ხარ ყველა წმინდანზე, რომლებმაც ვერ მიიღეს ნუგეში ამ ქვეყნად. რა მიიღეს მოციქულებმა თავისი მოღვაწეობის დროს? ჯვარზე გაკვრა თავის მოკვეთა ადუღებულ ზეთში ჩაგდება. ან რომელი მოწამე ეღირსა დიდებასა და პატივს ამ სოფლისაგან? დიახ, შეეძლო უფალს აქ ამ სოფელში მიიღო სიკეთე მწუხარების აწილ, მაგრამ ზეცაში უმჯობესი მისაგები განუმზადა მათ, სადაც ახლა ნეტარებით მკვიდრობენ. ნუ რასოდეს დავივიწყებთ დღეს საკითხული სახარების უკანასკნელ სიტყვებს? ხოლო მრავალი პირველი იქნება უკანასკნელი და უკანასკნელი პირველი. ამ სოფელში ყველა წმინდანი შეურაცხყოფილი და დამცირებული იყო, ხოლო მეორედ მოსვლისას ისინი გახდებიან მსაჯულები ამ ქვეყნიური მმართველებისა. ვევედროთ უფალს, რათა ჩვენს გაგვხადოს მათი დიდების მოზიარე. ამინ.